საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი არადასტურებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ არაბული ქვეყნები აფხაზეთის დამოუკიდებელ სახელმწიფო აღიარებას გეგმავდნენ, რაშიც მათ ხელი კუბა სანიკიძემ შეუშალა. როგორც მიხეილ ჟანელიძემ აღნიშნა, ბევრი პოლიტიკოსი წინასაარჩევნო თქულების დაწერას ცდილობს. ეროვნული ფორუმის ერთ-ერთმა ლიდერმა კუბა სანიკიძემ განცხადება ერთ-ერთი მედია საშუალების ეთერში გუშინ გააკეთა. არაბულ ქვეყნებში აპირებდნენ აფხაზეთის აღიარებას და მე პირადად ჩავშალე ესა. მე ამ ქვეყანას ვემსახურები, მიუხედავად იმისა, რომ სხვა შეიძლება სრულჭკუაზე არ იყოს. ფორუმი აკეთებს ამ ქვეყნის საქმეს და არა თავის პარტიულ საქმეს. პრემიერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ იცოდა ყველაფერი. სხვას არ თვლიდი, მე საჭიროთ, რომ სხვა ჩამეყენებია საქმის ქურში. მე არანაირად არ დავადასტურებ ამ ინფორმაციას, ნებისმიერი საფრთხე და ნებისმიერი თქვა ამ მართულებით ნაბიჯი, რომელიც შეიძლება გადაიდგას. საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ პროცესს ძალიან ეფექტურად აკონტროლებს. ბევრი პოლიტიკოსი ალბათ წინასაარჩევნოდ ცდილობს რაღაც ქულების დაწერას. საგარეო საქმეთა სამინისტრო ძალიან აქტიურად არის ჩართული არაღიარების პოლიტიკაში და ძალიან წარმატებით ახორციელებს არაღიარების პოლიტიკას.